14 ოქტომბერს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია აღნიშნავს სვეტიცხოვლობას, საუფლო კვართისა და მირონმდინარე სვეტის დღესასწაულს და მოიხსენიებს წმინდა მოციქულთა სწორებს, მეფე მირიანსა და დედოფალ ნანას, წმინდა სიდონია კვართის მიმრქმელსა და მის დედას, მაცხოვრის ჯვარცმის ჟამს მცხეთასვნებულს, წმინდა მელქისედეკ პირველს, სრულიად საქართველოს პირველ კათოლიკოს-პატრიარქს, სვეტიცხოვლის განმაახლებელს, წმინდა აბიათარ მღვდელს, ურია ყოფილს, წმინდა მოციქულ ანანიას სამოცდაათთაგანს, ღირს რომანოს ტკბილად მგალობელს, წმინდა მოწამე დომნინე თესალონიკელს, ღირს მოწამე მიქაელს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.